Rana Bijeps Gams, სახელმწიფო დასაქმების მაჩვენებლის გასაზრდელად ფორუმები ახალი ვაკანსიების გამოცხადება გადამზადების პროგრამები კვალიფიკაციის ასამაღლებლად ეს იმ აქტივობების ნაწილია რომელსაც დასაქმების ხელშეწყობის სააგენტო მუშაობის დონის შესამცირებლად მიმართავს პრიორიტეტი სოციალურად დაუცველი მოქალაქეებისთვის სამუშაო ადგილების მოძიება განსაკუთრებული აქცენტი კეთდება შშმო პირებსაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმების ხელშესაწყობად სახელმწიფო კერძო კომპანიებს ხელფასის ნახევრის გადახდასაც კი სთავაზობს დასაქმების სახელმწიფო პროგრამების მიმართ დაინტერესება იზრდება. Ამ ტენდენციაზე დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოში საუბრობენ. მათი ინფორმაციით 2023 წელს მათი დახმარებით 15000-ზე მეტი მოქალაქე დასაქმდა. უწყება დამსაქმებლებსა და სამუშაოს მაძიებლებს ერთმანეთთან ფორუმების საშუალებით აკავშირებს. გარდა ამისა, დასაქმების მსურველებს თავაზობენ მომზადება გადამზადების პროგრამებს, ასევე ინდივიდუალურ კონსულტირებას, რათა ადამიანს მისი უნარების შესაბამისი სამსახურის მოძიებაში დაეხმარონ. Წელს ქვეყნის მასშტაბით დასაქმების 9 ფორუმი ჩატარდა, რომელშიც 250-ზე მეტმა დამსაქმებელმა და სამუშაოს 8-ზე მეტმა მაძიებელმა მიიღო მონაწილეობა. Როგორც ნინო ველთაურმა აღნიშნა, ფორუმების მონაწილეთა დასაქმების საშუალო მაჩვენებელი 15-დან 20%-ამდეა. Ყველაზე მსხვილი დასაქმებლები წარმოდგენილი არიან სასტუმრო ინდუსტრიის სფეროში, სტუმარ მასპინძლობის სექტორში, სამშენებლო, სავაჭრო მიმართულება ქმნის ძალიან ბევრ ვაკანსიას. ვაკანსიები საკმაოდ განსხვავებულია ერთმანეთისაგან მოთხოვნილი კვალიფიკაციისა და სამუშაო პირობების მიხედვით. სააგენტო მუშაობს იმ მიმართულებით, რომ ჩვენთან დამსაქმებლებმა წარმოადგინონ როგორც საშუალო და დაბალი, ასევე მაღალ კვალიფიციურ ვაკანსიები. Დასაქმების ფორუმი წელსაც გრძელდება. 3 აპრილს ღონისძიებას ქუთაისი უმასპინძლებს. სასტუმრო ქუთაისი ინში სამუშაოს მაძიებლებს შესაძლებლობა ექნებათ 35-ზე მეტი კომპანიის წარმომადგენელს შეხვდნენ და 350-ზე მეტ ვაკანსიას გაეცნონ. Როგორც ქუთაისის მერიის სოციალურ სამსახურში განმარტავენ, ქუთაისის ფორუმის ფარგლებში პირველად მოეწყობა საგანმანათლებლო დაწესებულებების კუთხეც. Ძალიან კარგი შესაძლებლობა ექნებათ სამუშაოთა მაძიებლებს, რომ ერთიან სივრცეში 35 დამსაქმებელ კომპანიასთან გაესწრონ 350 ვაკანსიას. Პირველად სწორედ ქუთაისში ასეთ ფორუმზე 3 აპრილს წარმოდგენილი იქნება აგრეთვე საგანმანათლებლო კუთხეები, სადაც საგანმანათლებლო დაწესებულებები, უნივერსიტეტები, პროფესიული კოლეჯები გააცნობენ სამუშაოთა მაძიებლებს საკუთარ სასწავლო პროგრამებსა და ფაკულტეტებს. Აღნიშნული ფორუმი ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და მოუწოდო ყველა სამუშაოთა მაძიებელს, ვინც დაინტერესებულია, მათ შორის საზოგადოებრივ საქმეებზე დასაქმებულ მოქალაქეებს, სადონ ბედი. Თათია თოლორდავამ დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს მეშვეობით კოსმეტოლოგიის უფასო კურსები გაიარა. დაგროვილმა ცოდნამ და მიღებულმა პრაქტიკულმა გამოცდილებამ საკუთარი ბიზნესის დაწყებისა და კოსმეტოლოგიური კაბინეტის გახსნისკენ უბიძგა, სადაც ახლა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. Ამბობს, რომ საკუთარი საყვარელი საქმის გაჩენამ მას მეტი დამოუკიდებლობა შესძინა. Ამ კურსმა მომცა შესაძლებლობა მიმეღო სერიოზული გადაწყვეტილება, გამეკეთებია ჩემი პირადი კოსმეტოლოგიური კაბინეტი და ყოფილიყავი თვით დასაქმებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ქალებისთვის, ახალგაზრდა გოგონებისთვის, ახალგაზრდა დედებისთვის, რომლებიც სახლში არიან და ყველას ურჩევ, რომ მიიღონ ამ სწავლებაში მონაწილეობა და გახდნენ დამოუკიდებლები და თვით დასაქმებულები. Დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია მოწყვლადი ჯგუფების დასაქმების ხელშეწყობა. Როგორც სააგენტოში აცხადებენ, მნიშვნელოვნად იზრდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჩართულობა დასაქმების სააგენტოს პროგრამებსა და სერვისებში. Მათ სთავაზობენ როგორც მხარდაჭერითი დასაქმების სერვის, ასევე კონსულტაციასა და დამსაქმებელთან შუამავლობას. სააგენტოს ინფორმაციით გასულ წელს სხვადასხვა სახის კონსულტაცია 200-მდე შშმო პირს გაეწია, რომლებიც მხარდამჭერ ღონისძიებებში ჩაერთვნენ. შშმო პირები კონსულტირების შემდეგ ერთვებიან სტაჟირების პროგრამაში, მომზადება გადამზადების მოკლევადიან პროგრამებში, მათთვის ასევე არის ხელფასის სუბსიდირების პროგრამა. Თუ დამსაქმებელი შშმო პირთან გააფორმებს 9-თვიან სამუშაო ხელშეკრულებას, პირველი 3 თვე მოხდება სააგენტოს მხრიდან ხელფასის სუბსიდირება 50%-ის ოდენობით. Დასაქმების ფორუმი წელს მხოლოდ ქუთაისით არ შემოიფარგლება. Ფორუმებს საზაფხულო სეზონის დაწყებამდე უმასპინძლებს აჭარა, მესტია და ქვემო ქართლი.